Urjanis sport complexi საერთაშორისო ჩემპიონატების ხშირი მასპინძელია. Თანამედროვე სტანდარტების შესაბამის კომპლექსში 17 სპორტული წრე ფუნქციონირებს. Დიდი მოთხოვნაა საცურაო აუზეც, რომლის ინფრასტრუქტურაც განახლდა. Გურჯაანის სპორტული კომპლექსი სრული დატვირთვით 2 მაისიდან ამუშავდება, რა სიახლეები დახვდებათ სპორტის მოყვარულებს, გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. Gurjani sport complexi satsurau auzis gasaxnela damtsutebshi bolo detalebi zustdeba. Ganaxda sashxapeebi gaitsminda auzi da sheidznes damatebiti inventari. Igi ramdenime tviani shesvenebis shemdeg 2 maisidan mushaobas siakhleebit daiqebs. Amieridan auzes siaruli 2 tslis asakidan ikneba shesadzlebeli. Baushebs tsurvas professionali pedagogebi shiasavlian. Beneficiarema tsinastaru da gaiaron ekimis konsultatsia. Tslis kharisxi ki kvlavats kvirashi ertkhel laboratoriulad shemotsmdeba. Talk sunt patara auzi, romezet mireps, tam uki de blatito paus pedagogi, mouzet paus șefse, echimis consultații scala, romezet, acve mireps am monsahure obasta, și s-a bamisat la narceni, cu el a primit zadari, cu el paus șefis mi s-a hebat, mouzet strig da gasahte levița, e scau cât da remonte, auzi cu ezm zadari, scali sau se da gatfovilie. Orice batidan, ori mai este, nu e ha, nu stau le bismirebas. Tu ești mai mare, romilic, bașuri, scalpă. Radkma, unda, titeul grups, da, titeul mțutnes, ha, vesi mașuri, haos. Sport complexi, șvidme, titele funcționează, este da, hlobit, atasorasi, bașuri, sportis, hvada, sva, mimartule, ba se upleba. Gaertiane, bishem, zhaneli, ampopstrom, bolodros, mozarde, bis, da, interese, ba, sakma, od mahalia. Pandemia din gamul de rele, ce tam, caleva condaținat, lepsi mara, pandemia și în decel, s-ar znoblat, Nicola Saheova și Tikvis, ca urma când a bavșe bis la Gadi, da, e tendenția albă, ca zel de bata, e raudeno bavșe bis la Hloevit, Roasi, Atasi Bavși, Gurgeani, Sportul Gartenim și sistematic, am citit Saheova și Gadara Zel. 17 sportul წრიდან ერთ-ერთი ფეხბურთია, რომელზეც 250-ზე მეტი ბავშვი დადის. Მისი შესწავლა 6 წლის ასაკიდან არის შესაძლებელი. მწვრთნელის ინფორმაციით, ახალგაზრდები საკმაოდ მოტივირებულნი არიან. ვასწავლი ორ ჯგუფს. მყავს პატარა პირველ კლასიდან მესამე კლასამდე და მყავს 2007-იანი ბავშვები, შვეიცარიაში დაბადებული ბავშვები, რომელიც მონაწილეობენ აფხაზეთის ჩემპიონატში, ლიგა აფხაზეთის ჩემპიონატისა და აქ წარმატებები სამი თამაში, უკვე ჩემპიონატი დაიწყო, სამი თამაში აქვთ, და თამაშები ორი მოიგეს, ერთი ნიჩნისა და ფრედ დაამთრავებს. აქედან დღესდღეობით არიან პირველ ადგილზე. გვაქვს ახლა 9-ში თამაში თენგიზ სულაქველის აკადემიასთან და ვიმოდებით რომ მოვიგებთ და გავუმტკიცოთ პირველ ადგილს. ეს დარბაზი კი სხვადასხვა საერთაშორისო ჩემპიონატებს და ტურნირებს მასპინძლობს ჩიდაობაში. მიმდინარე წელს უკვე რამდენიმე შეჯიბრება ჩატარდა და სპორტული გაერთიანების მოსწავლეებმა წარმატებით იასპარეზეს. მომდევნო 2 თვე კვლავაც დატვირთული იქნება ჩემპიონატებით, რისთვისაც ახალგაზრდები აქტიურად ემზადებიან. მარტისთვის ჩატარდა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ქართულ ჩიდაობაში. Საკმაოდ მოგეხსენებათ ქართული ჩიდაობა. Ჩიდაობის აღორძინების ხანადგა, იუნესკომ აიყვანა თავისი ფარველობის ქვეშ და ძალიან სახარულო იყო, რომ გურჯაანი იყო მასპინძელი ამ ფორუმის. Შესაბამისად გურჯაანელმა მოჩიდავებმა არ შეირჩენეს თავი, 2 ვერცხლის მედალოსანი ყავს და 1 ბრინჯაოს მედალოსანი. Ასევე აპრილის თვეში ჩატარდა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ახალგაზრდებში. Მიუნიშნებ, რომ ეს იყო შესარჩევი ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატისთვის. Akat, თავისუფალ ჩიდაობაში, 2 ბრინჯაოს მედალოსანი გახდა გურჯაანელი, ასევე ბერძნულ-რომაულ ჩიდაობაში. Დარბაზი კარგი დარბაზია და ჩვენ აქ ვატარებთ მრავალ შეჯიბრებებს. Სხვათაშორის უხარიათ სხვა რაიონებს და რეგიონებს, აქეთ რომ მოდიან, რომ გურჯაანში უნდა ჩამოვიდნენ, იმიტომ რომ დარბაზი მართლაც კეთილმოწყობილია და ხშირად ვატარებთ. Მე როგორც ქართული ჩიდაობის სპეციალისტი, ქართული ჩიდაობაში ხშირად გვაქვს გუნდურებიც, პირადულიც, ჩემპიონატებიც გვაქვს, შიდა შეჯიბრებებიც გვაქვს ხშირი ძალიან, ძიუდოშიც გვაქვს კალენდარული შეჯიბრებები და შიდა შეჯიბრებებიც და ახლა ხო თავისუფალი ჩიდაობაც აქტარდება ხოლმე. Gurjani sport complexi sul ცოტა ხნის წინ ფუნქციონირება დაიწყო ხელბურთის წრემაც. Ასევე დაგეგმილია ფიტნეს დარბაზის განახლება და ახალი ტრენაჟორების შეძენა. IP Gurjani სპორტული გაერთიანების მწვრთნელებს Gurjani სიღნაღი დედოფლისწყაროს საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატი დავით სონღულაშვილი შეხვდა და არსებულ გამოწვევებზე, საჭიროებებსა და სამომავლო გეგმებზე თანამშრომლებთან ერთად ისაუბრა.